რომ ქართულ მეფეს უწოდებდნენ თბილისის მეფეს? მე რატომ მეკითხებით მაინტერესებს? მე მგონი გორგასალს. ვახტანგ გორგასალს. ნახოთ. ვაიცი მე ქართ. შენი აზრით დავით აღმაშენებელი მე შენას? არ ვიცი. ვახტანგ გორგასალს. ნამდვილად აღვიცი. რომმა ქართულმა მეფემ მოჭრა საკუთარი ვერცხლის ფული გიორგანული თეთრი. ვარიანტები არ არის? იყოს არ მინდა ეგ. საკუთარი ვერცხლის ფული? ნამდვილად აღვიცი. აი მე არ მახსოვს. არ ვიცი. ესეთი კითხვებია ხარ ვარ ველოდი არ ვიცი. გიორგანული თეთრი? არ ვიცი, მართლა არ ვიცი. მე გიორგი ბწყინვალე მე როგორც. რომელი ქართველი მეფის მეთაურობით დაამხეს ქართველებმა 1325 წელს მონღოლთა 10 წლიანი ბატონობა? დავით აღმაშენებელი? რომ აღარ მახსოვს. დავით აღმაშენებელი. ათასამას 14 წელს დავით მერვისა და ვახტანგ მესამის გარდაცვალების შემდეგ მეფობა გიორგი მეხუთემ მიიღო. მან ეკონომიკურად დაძაბუნებული, პოლიტიკურად დაშლილი და სულიერად დაკნინებული ქვეყანა ჩაიბარა. მემატიანე წერს, სამართალი აღარსად იყოღა. გიორგის რადიკალური ღონისძიებების გატარება მოუხდა. ქვეყანა იმდენად იყო დანაწევრებული, რომ გიორგის თბილისის მეფეს უწოდებდნენ. საჭირო იყო ქვეყნის ერთიანობის აღდგენა. გიორგი მეხუთემ უარი თქვა აჯანყებებსა და ილხანთა დიდკაცობა დაიმეგობრა, მათ შორის საყაენოს პირველი ემირი ჩობან ნუინი. გიორგი მეხუთე საქართველოს ისტორიაში საკუთარი ვერცხლის ფულითაც შევიდა. მონეტას, რომელიც მის დროს მოიჭრა, გიორგანული თეთრი ერქვა. გიორგი მეხუთის მოღვაწეობაში ყველაზე მთავარი ის იყო, რომ მან იარაღი მონღოლთა წინააღმდეგ აღმართა. 1325 წელს ქართველებმა მისი მეთაურობით მონღოლების 10-წლიანი ბატონობა დაამხეს. გიორგი მეხუთე თავგამოდებით იბრძოდა საქართველოსთვის დავით აღმაშენებლისა და თამარ მეფის დროინდელი დიდება და პრესტიჟი დაებრუნებინა. სამშობლოს წინაშე უდიდესი ღვაწლისთვის ქართველებმა მას გიორგი ბრწყინვალე შეარქვეს.